这个怎么样？嗯，睡得挺香的。然后什么鬼？გურულით ჩეგნების ასამაღლებლად აუცილებელია მიკროფონში სროდავ და კი ბატონო. რას მოგმოქმედებდით და ესეთი გეგმები და სტრატეგიები ჩამოწერეთ ასე რომ ვთქვა, წეღარაზე საუბრობდით თავიდან მაგალითად, ნუ ჰიმნის მოსმენა დილით რო ჯერ განწყობისთვის და ყველაფრისთვის კარგად იმოქმედებს და რაღაცა ეროვნულს გააღვიძებს, მე მოვიფიქრეთ რომ კლასში გვექნება აუცილებლად დროშა და გერბიც თვალსაჩინოებისთვის. ასევე ესეთი ის დავგეგმეთ რომ კვირაში ერთხელ ავარჩევდით რომელიმე გმირს, მაგალითად ეროვნულ გმირს, მივცემდით ბავშვებს დავალებას რომ მოიძიონ ინფორმაცია, მე გააკეთონ პროექტი, თან გააცნონ, წარადგინონ ჯგუფებად იმუშაონ და მე განვიხილოთ და კვირაში ერთხელ, იმიტომ რომ უფრო რაც მეტი დრო გავა, უფრო და უფრო მეტი ინფორმაცია ექნება საბოლოო ჯამში, ასე რომ ვთქვათ, მოგროვებული და მეტი მეტ რამეს გაეცნობიან უკეთესად. კიდე ესეთი იდეა მოგვიდა რომ მოვაწყოთ ინტეგრირებული გაკვეთილები: ქართული ისტორია, გეოგრაფია, ანუ ტერიტორიები, პოლიტიკური და ანუ ისტორიული კუთხით ჭრილში, კი ბატონო. მე დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გავმართავდით ღონისძიებას, ამ ღონისძიებაზე გვეყოლებოდა ომის ვეტერანები, სამხედროები, ჩვენ სკოლაში ეს ნამდვილად ხდებოდა ხოლმე და იმიტომ გაგვახსენდა რომ ამას ვაკეთებდით. მე დისკუსია სამხედროებთან მაგალითად ბავშვებს აინტერესებს რა ხდება, როგორ გახდნენ ჯარისკაცები, ან რა ხდება ესე და ანუ ერთმანეთს გავასაუბრებდით. ასევე ეროვნული სამისლის დღეს აღნიშნავდით, აუცილებლად აღნიშნავთ კიდევ ჩაცმულები ჩვენს მივდივართ მასწავლებლებით. კიდევ ხო, ყოველთვის მივდივართ ჩვენს მასწავლებლებით ჩაცმულები, ბავშვებიც მოდიან ფორმებში და ნუ აი გარი იქმერეთ ცეკვა რაღაც არადგენენ თავის რაღაცებს. კიდევ ფილმების ჩვენება, ეს იქნება დოკუმენტური, მხატვრული, ეროვნული, ანუ თემა ომი, ეროვნულობიდან გამომდინარე, რაც იქნება, რაღაც თემებს შევარჩევდით, იმასე უყურებთ ფილმს და იქნება განხილვა მე ამ ფილმების და ასევე ავარჩევდით რომელიმე ბრძოლას ისტორიიდან და დავყოფდით მომხრეებად, მოწინააღმდეგებად, ანუ რა სტრატეგიები იყო, რა იყო დადებითი, რა იყო უარყოფითი და მოუწყობთ განხილვას ამ ბრძოლას, ну, რა ვიცი, ომს ასე რომ ვთქვა, ბრძოლას რაც არის და მეტი უცბად ვერაფერი ვერ აღშეგოთ. სამი ათეთი ბევრი ფორციონდება, კი. ანუ ერთი სკოლიდანო არის თეთრი თითქმის და მართლა ესეთ რაღაცებს სულ ვაკეთებდით. ეხლა უბრალოდ პანდემიამ ძალიან შეგვაფერხა ერთ-ერთ რაღაცაში, თორე ამ ვეღარ ნახეს რა მომდებნი. შობლებიც მოდიან ჩაცმულები, ხა ჩემი შობლები ნახე ფოტოები 21 ბილიკებზე შედი და იკვეთებდი. მასწავლებლებიც, დირექტორსაც კი აქვს რომ რაღაცა. კი, კაცო განსხვავებულად იყო ჩოხებით, ახალუხებით, სიმღერებით, ვისაც რა აქვს ელემენტარული. აჰა, აჰა, ვერა. ქალაქშიდაც ისე სიამოვნებთ ხოლმე. კი, როგორ არა, ცეკვებში იმას ისე არიან ჩართულები აქტიურად მონაწილეობს ძანო აგრად. კი, მარკონია აწის. ანუ თავიდან ვიცით რა, როდესაც იწყებ გაცნო, თავიდან მე არ ნონა ვერ ნახე ზო ფაქტობრივად. შენ 21-ის პინდიკებზე ხარ. მე მეტოდე. კლაის წავლის ჩვენ საკუთარად არ ვიცი ქართული მაგრამ წავლები და სხვადასხვა კულტურაზე საუბრობ ხოლმე თუნდაც პატარებში. და მე მოწონდა რაიქა ესე ქართულად გამოყურებ ენ ანიმაციებს სხვადასხვა ენებზე და ნუ ვიცი ჩვენ ასეთი არის თქვა. დიდი მადლობა პირველ ჯგუფს, ძალიან საინტერესო ინიციატივები იყო. მადლობა და რაც თავარია შევხედე მე რომ თქვენ სახელმძღვანელოსაც გადახედეთ და იქიდანაც რაღაც მომენტები გამოიწიეთ. კი, მადლობა. შემდეგი ჯგუფი ვისურს რომ ვისაუბროთ. მიკროფონი შეგიძლია დაადოთ უბრალოდ. ანუ დავიწყებ იმით, რომ ზოგიერთიდან დაემთხვა და ეროვნული და კულტურული იდენტობის შესახებ ცნობიერების ამაღლების მიზნით ვფიქრობთ, რომ
ერთ-ერთი საუკეთესო იქნება ჰიმნის გაშვება, თუ სკოლას აქვს მატერიალური რესურსი სათანადო ყოველ დილით, ანუ მთელ სკოლაში რო ისმოდეს ჰიმნი. ასევე ვფიქრობთ, რომ ისტორიული ფილმების ჩვენება და დისკუსია იქნება ერთ-ერთი საუკეთესო აქტივობა, აგრეთვე ექსკურსიები საქართველოს თემატიკაზე, მხატვრული ნაწარმოებების განხილვა და მის დაკავშირება შემდეგ უკვე საქართველოს ისტორიასთან, სამხედრო ბაზაზე ვიზიტი და სამხედროებთან ინტერვიუ, დისკუსია ქართულ ტრადიციებზე, ასევე ერთობლივად მომზადება ქართული ტრადიციული კერძებისა და ქართული ტანისამოსის გამოფენა, ქართულენოვანი და სომხურ აზერბაიჯანული სკოლების ერთმანეთთან ვიზიტი, გაცნობა და ერთობლივი პროექტის მომზადება, ასევე სასკოლო ღონისძიებები დედაენის დღესთან დაკავშირებით და კალიგრაფიის კონკურსი იქნებოდა, ვფიქრობ, საინტერესო რადგან, და პრეზენტაციის მომზადება ანბანთან დაკავშირებით, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო და გამორჩეული ანბანი მთელს მსოფლიოში. დიახ, და სულ ეს იყო, რაც მოამზადეთ. მეორე მხარეს. დავამატებდი ჩვენ სკოლას, ჰქონდა ასეთი პროექტი, რომ ჩვენი სკოლის ბავშვები ორი კვირის განმავლობაში ვიდეოდნენ, გაცვლითი პროგრამა იყო, აზერბაიჯანულ ოჯახებში ცხოვრობდნენ და პირიქით აზერბაიჯანული ბავშვები ქართველი ბავშვების ოჯახში. იმდენად ღრმა ურთიერთობა წამოვიდა, რომ რამდენიმე წელია უკვე ამ პროექტის განხორციელებიდან და ისინი დამეგობრდნენ, იმ სხვა ურთიერთობები წარმოიშვა, ნაწილი დახელმიროება ნაკლებად მოიპირეს ქართველები აზერბაიჯანელ და ძალიან ძვირი და ასეთქვამილი ურთიერთობა ჩამოვიდა. და ჩვენი სკოლიდან დავამატეთი, რომ ჩანწერ ამ ვითარებიდან გამომყოფით სიტუაციიდან გამომდინარე ფაქშნოვაც ამიტომ აღვლული იყო სკოლაში მსგავსი შეკრებები და თათარაობა იმის ტრადიცი მეორე კლასის მოსწავლებთან ერთად პრაქტიკის გამოვიდნენ ერთად პარაზეინის სახით ლექსები ჩანაწერებში იყო ფოტო მასალაც, რომ ბავშვები არ დაეკარგათ მას ყველა ხალისი და ის ჩვენი ერთი ტრადიციული ნაწილი შეგვეცნო. შეთეთები იდენტობა იყო ჩვენს სახელს. ქართულ აზერბაიჯანელი ბავშვები, რომელიც დაიმიდან და ჩვენ სოფლიდან არა. ისინიც კი დაგვესწრნენ და მოეწონათ ძალიან. მადლობა დიდი. შეძრო გააგრძელა. მადლობა დიდი მეორე ჯგუფს საინტერესო ინიციატივებისთვის და ახლა მოусმინოთ მესამე ჯგუფს. ჩვენ მოკლედ გავაკეთებ ასე თქვა შეჯავებასავით. პირველი რაც თქვით, რომ როგორ გავიგეთ ეს ჩამოვაყალიბეთ თქვა სტრატეგიები, სწორად ჩერჩეული სტრატეგიები, ყველა ინდივიდზე მორგებული საჭიროებები გარკვეულ ეტაპებზე რა თქმა უნდა ჩაიშლებოდა, ეს არის ანიმაციური ფილმების გამოყენება, ლიტერატურის გამოყენება, ჯგუფური და როლური თამაშები და ანუ სხვადასხვა ქვეყნის კულტურის გაცნობა. მე ერთ დავამატებდი კარგად ახსნეს მეგობრებმა, ანუ ის ტრადიციული ფორმების წარმოდგენა, გაცნობა სხვადასხვა ეროვნული კულტურის და არის ხოლმე ჩვენ მაგალითად აღდგომის დღესასწაული გვაქვს, ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული, ის აღნიშნა ტრადიციების გარჩევა. თქვათ, მათ აქვთ რაღაცა თავისებური ისინი ტრადიციები, როგორ აღნიშნავენ, როგორ ხდებიან, რა განსხვავება თქვათ ჩვენ და აი ეს ბავშვებში ხო დაწყებით კლასებში მითუმეტეს ძალიან დიდ როლს თამაშობს ხოლმე, ანუ თავის მას უხარიათ, როდესაც თავის ქვეყანას წარმოადგენენ, მაინც რაცა უნდა იყოს თავის ტრადიციებს და ამაზე მსჯელობენ, ბევრს ფიქრობენ, როგორ გვანახონ კარგად და გვანახონ კი. აი ეს თქვათ წერის კულტურა, მე ვცდილობ რომ ქართულად ძალიან კარგად წერონ და ლამაზინა წერი წარმოადგინონ. თან არ არის ხოლმე განსხვავებული, ანუ ჩვენ ქართულ სკოლაში ვსწავლობ ქართულიენოვან და საუბარი ცოტ რა თქმა უნდა ის სხვადასხვა ქვეყნის, ანუ ბავშვებს ხშირად ეს უყვართ უცხოური ფილმების, მულტფილმების ყურებაც და თქვათ კომუნიკაციაც, იმენაზე საუბარი, იმენაზე აზროვნება და
მე ვფიქრობ, რომ ესეთი აქტივობები, ანიმაციური ფილმები და სხვა დანარჩენი ეხმარება თხოლმე, რომ ის გაითავისონ, რომ არ არის მარტო ქართველობა, არ არის მარტო თქვა სკოლაში მარტო ქართული მოსწავლე არ უნდა ყავდეთ კლასში, შეიძლება სხვადასხვა. ან თვითონ მოუწიოთ მე სადმე წასულა სასწავლებლა და რა ვიცი, ესეთი აქტივობები ჩავთვალეთ, რომ იქნება და კარგი. ჩვენც და შეჭამა გავაკეთეთ და პირად მაგალითს გავხსენებდი ერთი, როდესაც ბავშვმა არ იცოდა ქართული, მოვიდა სკოლაში და მშობლებმა ითხოვეს, რომ არა უშავს როგორ შეძლებს, გვინდა რომ ქართულ სკოლაში ისწავლოს და ბავშვები ამბობდა რომ მასწავლა რატო არ საუბრობ, საერთოდ არ საუბრობ და იჭდა და უბრალოდ იყო. ანუ სანამ ცოტა თან მასწავლებელი დაახმარეს, რა თქმა უნდა, ის ფსიქოლოგიც ძალიან ჩართულები იყო მშობლები, რომ მას ესაუბრა ქართულად და ესწავლა. თავიდან სულ რაღაც ერთი თვე იყო, რომ ჩუმად იყო. ერთი თვის მერე დაიწყო საუბარი, კომუნიკაცია ქონდა, თამაშობდა, მაგრამ აი ეს თამაში უნდა გაეგო, რას აკეთებდა, ანუ პრაქტიკულად უნდა გეჩენებინა და მე აკეთებდა ყველაფერს სწორად. აი ეს ერთ თვეში მან ამ თვილ გარემოში და კომუნიკაციაში დაძლია და ამ დროს ხოთაშორის, როდესაც მქონდა ეს წარდგენა, საუბრობდა ვასაუბრე თავის ენაზე. მე ვიღაც იყო, ვინც ინგლისური ბავშვობის ის ქონდა და ინგლისურად ისაუბრა. ეს თავისთავად ქართულად ქართულ ბავშვებმა. მე როგორ გაიგეს რაღაცები ამაზე ვთქვით, რომ აი დატო ვერ ვიგებდა ეს ენების იმაზე ვისაუბრეთ, სხვადასხვა პირველი კლასელები იყვნენ მაშინ და ეს აქტივობა ძალიან დამეხმარა, რომ მე არასდროს არ მქონია ჩვენ პრობლემა, რომ თქვათ რაღაცა ის ბარიერი რომ ვერიგებდა რაღაცას პრაქტიკულად ისმიდნენ ხოლმე, ესე ჯგუფურ მუშაობებში, ესე უნდა გავაკეთოთ, იცი და ძალიან ჭკვიანი იყო. აკეთებდა განსაკუთრებით მათემატიკა აზერბაიჯანული და ისიც ხო მარტივია ხო. მათემატიკას აკეთებდა ისე, რომ ბავშვებს უნდათ რომ იმის ჯგუფში ემუშავა. ჩვენთან იყოს და უხსნიდნენ ესე რაღაც იმებით, თავის ენაც კი გამოიგონეს. და ხო. ძალიან მაგარი, ძალიან დიდი მადლობა. მესამე ჯგუფსაც საინტერესო ინიციატივები იყო. მადლობა ყველას. კიდევ ერთხელ დასწრებისთვის, მთელი დღე აქტიურად თქვენ პროდუქტიულად იმუშავეთ, დაიღალეთ, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ნაკლები დაგვესვენა და მეტი გვემუშავა და შესაბამისად გვაქვს შესაძლებლობა, რომ უფრო მალე დავასრულოთ ჩვენი ტრენინგი. თქვენ დღეს ერთი გმირობა ჩაიდინეთ ამ COVID-ის ფონზე, მოხვედით, გამოცხადდით ამ ტრენინგზე, დაუწყეთ უკვე დღე, დია, დაუწყეთ უკვე დღე. მადლობა ყველას და მე იმედი მაქვს, რომ რაღაც დამატებითი ცოდნა თქვენ აქედან მიიღეთ და რაღაც კომპონენტებს, რომლებიც თქვენ დღეს განიხილეთ, გამოიყენებთ თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. მადლობა უკვეას. მადლობა ყველას და ჩვენ ასე ჩვენ არ ვთქვით, დია, ჩვენ არ ვთქვით კომუნიკაციას, ჩვენ ვაგრძელებთ ასევე და მუშაობას ამ მიმართულებით. არ ვიცი მარიამმა გიქრა თუ არა, არის აპლიკაცია, რაც ხო, მაშინ მარიამს გადავცემ სიტყვას. დიდი მადლობა ჯერ კიდევ, ყველას დიდი მადლობა დაწერებისთვის და კონტაქტური ჩართულობისთვის. მე აქ გავწერე ჩვენი